წლის წინ დაახლოებით მე და ჩემი უღლე დაოჯახდით, გადაწყვიტეთ ამოსულიყავით სოფელში. ჩემი უღლე აქაური კაცი აქ დაბადებული გასტილი და ამოვედით სოფელ ჩხაკოურაში. ბუნებრივი წყალი გვაქვს, ანუ მიწიდან ამოსული მთის წყალი, ბუნებრივი წყალი. Და გადავწყვიტეთ გაგვეშენებინათ კალმახი, თევზი კალმახი. Იმდენად დაგვაინტერესა და იმდენად ანუ კარგი ჯამრთელი პროდუქტი იყო და იმდენად იმას ვქენით, დავინტერესდით ამ საქმით. მოვამრავლეთ ლიფსიტას ცალკე ყავს და მის გარდა გვაქვს გასაყიდელი თევზი, 2-3 ტონა თევზი ყველა სეზონზე. ახალგაზრდების 80% ანუ იწევს უფრო ქალაქის მხარეზე, იქ უფრო მეტი დასაქმების ვარიანტებია. მაგრამ სოფელი ქალაქის გარეშე არაფერი არ არის, ქალაქი სოფლის გარეშეც სუსტი არის. ანუ ჩემის აზრით, მე ახალგაზრდა ადამიანი ვარ, ფიზიკური მძიმე შრომა გიწევს სოფელში, მაგრამ ეს ძირი სოფელი არ უნდა განადგურდეს, ჩემ შვილებსაც იგივეს მოუწოდებ. ანუ მიგრაცია არ უნდა მოხდეს და ყველამ უნდა რაღაცა არსებობს მიწასთან არ უნდა შეგეზაროს მუშაობა. ძალიან საინტერესოა. გარემოც ხელს იწყობს, შენც არ უნდა დაგეზაროს შრომა და რაღაცა რაღაციდან გამოვა, ბიზნესად უნდა აქციო. შენი შემოსავლის წყაროც იქნება და ადამიანებსაც შენი ჯამრთელი ჯანსაღი პროდუქტით რაღაცას მიაწვდი. ძალიან უნდა და ამ ადამიანს და საერთოდ ბახვი ჰესი წარმომადგენლებს ჩვენ დაგხმარებოდით. რაღაცა ის გამოეჩინა, რომ გვერდში დგომა, გვერდზნო ამ ადამიანებიდან. ძალიან დიდ მადლობას უხდი ამისათვის და ძალიან გჭირდებოდა ინტერნეტი. ანუ ყველა ტელეფონებზე, მაგრამ კომპიუტერული სივრცე, ეს ქსერო ასლები და ისინი სკოლას ვაწუხებით, სკოლაზე ვიყავით მიმაგრებული. იქ რაიმე სახე შეფერხება არ გვიგზნია, მაგრამ როგორც ასეთი უკვე შენ რომ გაქვს და ის ამ სოფლის ქალების საჭიროება ის უკვე და გინდა ხო? ანუ ეს პროექტები დაწერო, სხვადასხვა საგანმანათლებლო იმაში ტრენინგ კურსებში ჩაერთო, ინტერნეტის უწყვეტის რო ქონდეს კომპიუტერი და ეს ადამიანები დაგვეხმარენ. ბახვი ჰესი, ჩვენ ვზრუნავთ ადამიანებზე, ბუნებასა და რეგიონის განვითარებაზე.